უკრაინისადმი მიმართულმა აგრესიამ ევროპაში კონფლიქტის გავრცელების რისკი გაზარდა. ამ ფონზე ნატოს 20-ზე მეტი ქვეყანა ალიანსის თავდაცვითი ხარჯების მიზანს აღწევს. ამის შესახებ ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ჯო ბაიდენთან შეხვედრამდე უილსონის ცენტრში ყოფნისას განაცხადა. ევროპული კონტინენტის უსაფრთხოებისთვის უმნიშვნელოვანესია ევროპაში შეერთებული შტატების ყოფნა სამხედრო თვალსაზრისით. თუმცა ევროპელებიც წინა წლებთან შედარებით კოლექტიური უსაფრთხოებისთვის ბევრად მეტს აკეთებენ. ისინი ხელმძღვანელობენ საბრძოლო ჯგუფებს ალიანსის აღმოსავლეთ ნაწილში. მათ გაზარდეს თავიანთი ძალების მზადყოფნის დონე. მათ გააძლიერეს ნატო ფინეთისა და შვედეთის სამხედრო ძალების გაწევრებით. They have strengthened NATO with highly capable Finnish and Swedish militaries. გასულ წელს ნატოს წევრი ქვეყნები შეთანხმდნენ, რომ მათი მთლიანი შიდა პროდუქტის 2% თავდაცვას მოხმარდებოდა. სავარაუდო მაჩვენებელი კი თითქმის 4-ჯერ მეტია იმ ხარჯზე, რომელიც 2021 წელს ნატოს წევრ 32 ქვეყანას თავდაცვის უზრუნველსაყოფად ჰქონდა.